ვაჩვენეთ რომ არის ადგილი, აი ესეთ გენიალური გადასარევი. აა რომელიც არ ვიცი, მე შეიძლება სხვა არტისტებსაც მომდით რაღაცის გაკეთება, გამოფენის თქვა. დღეს წამოვი, დღეს მოვა თუ როდის მოვა? 1000 რაღაცის მოფიქრება შესაძლოა, შეიძლება მოიფიქროს ადამიანი, თავი სულები იყოს და კონდომი. აა აა, იას. ხო, ჩვენ ამ სახით ამ ფორმით გვინდა რომ წარმოვადგინოთ რაღაცა. ხარაშო. ხო, საინტერესო გამოა საფა. კონსაპტუალური. რავი, აი რაღაც საქმეზე ვარ. დავხოთ რა გამო. გაიძნო. Ну, сашинамеба ра мртла. Эти цуты. Цала.